ხანძარი არაყიშვილის ქუჩაზე ცეცხლი ნომერ 7-ში მდებარე ბინას გაუჩნდა. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო მაშველთა 6 ბრიგადა. მეხანძრეები ცეცხლს 20 წუთის განმავლობაში აქრობდნენ, ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. თვითმხილველების ინფორმაციით ცეცხლის გაჩენის მიზეზად ნავთქურის წაქცევა სახელდება. დაახლოებით 6 ეკლ და 20 წუთი რო შემოვიდა შეტყობინება, რომ არაყიშვილის 7 ნომრიდან იყო ხანძარი, მესამე სართულიდან გამოდიოდა ღია ცეცხლი. მოსვლისთანავე 6 ერთეული ჯგუფი იყო გამოშვებული, დადასტურდა, რომ დაახლოებით 30-40 კვადრატამდე ლოჯი და კუხნის უჯრედებიდან გამოდიოდა ხანძარი, ძლიერი ხანძარი სხვათაშორის, მაგრამ საბედნიეროდ მინდა ვთქვა ეხლავე, რომ არავინ დაზიანებული არ არის, დაზარალებული არ არის ფიზიკურად, ვინაიდან მაშველემ ხანძრებმა მოახერხეს სწრაფად ხალხის ევაკუაცია. ხმაური მომესმა დიდი მანქანის და გადმოვიხედე, აი ვინმე დავინახე სახანძრო იყო და რო გავიხედე, ხედავდი რომ ამოდიოდა ძალიან დიდი ცეცხლის ალი. მე რა იქეთ ამ ხრიდანაც გავიხედე, ქუჩის ხრიდან, იქედან კვამლი გამოდიოდა, იქედანაც მანქანები იყო, აქედანაც. მე ჩამოვედი უკვე ეზოში და დავინახე, რომ იყო ცეცხლი და აქრობდნენ. ნავთქურა ჰქონდათ ანთებული და მეზობლის ბავშვი ყოფილა, თუ არ ვიცი, ბავშვი იყო ვიღაცა, რომელიც წამოედო ნავთქურას და წაიქცა და გაჩნდა ცეცხლი.